მე ერთ მაგალითს მოგიყვები გუშინ თუ გუშინ წინ ასავალ დასავალში ეწერა სტატია სააკაშვილის და მისი მოკლედ გარემოცვის რაღაც ფარულ შეხვედრაზე და ვინ რას იძახის და როგორ იძახის და ამას ესე იგი გამრავლებულს მიტინგზე არიგებდნენ და აი ნახე რა ხდება რაღაცები ეს როგორც კი პირველი ორი ესე იგი დავიკითხე მივხვდი რომ ეს რაღაცა სერიოზულობას მოკლებულია და გამრავლებული სადაც ვერ ხედავ და როცა წავედი და გაზეთი ნახე იქ წერა ლივლეთი ხო ახლა საზოგადოება უნდა მიხვდეს იმას რომ ის ზევიდან რო აწერია ნუ ეს სიტყვა ხო ნუ ეს უკვე აღარ არის სერიოზული ან შემოგდებული ან ისე საეჭვიანოთ არის გაჩენილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ძალიან დიდი ნებართაღელვა მოყვა ამას და არ ეწერ არავინ არ დაკვირვებია რა ეწერა სათაურად ზევიდან აქი